Проектис мესამე ეტაპი დაიწყო კვეთხიდან და 4 დეკემბრის ჩათვლით მოხდება პროექტის მონაწილეების როგორც ინდივიდი ადამიანების შეფასება, ასევე გუნდების შეფასება. თითოეულ მათგანი ინდივიდუალურად და გუნდებთან ერთად გაიაზრებენ, გაიხსენებენ თითოეულ ეტაპსაც მოხდა 4 თვის განმავლობაში და მოახდენენ მათ შეფასებას და შეჯამებას საკუთარ თავებში. შეფასების ეტაპი მოიცავს როგორც წერილობით ფორმებს, ასევე გასაუბრებით ფორმებს და უკვე 4 დეკემბრიდან პროექტის მთლიან შეჯამებას გავაკეთებთ 4 დღიან ბანაკში, რომელიც 12 დეკემბრამდე დასრულდება და ამით ჩვენ თითქმის დავხუროთ პროექტს. დღევანდელი დღე იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დღეს ვისაუბრეთ პროექტის მიზნებზე და ასევე პროექტში მომხდარ შედეგებზე და ძალიან გამახარა იმ ფაქტორ, რომ პროექტის შედეგები მეტნაკლებად გამომართა ჩვენ პროექტის მონაწილეებმა და ეს უკვე ნიშნავს წინ გადადგმულ ნაბიჯს. დღეს გადმოგვეცა ერთთვიანი გაწერილი გრაფიკი, სადაც გაწერილი არის ჩვენი შეხვედრები ინდივიდუალურად პროექტის ხელმძღვანელებთან და ამ იმის განმავლობაში, დარჩენილი პერიოდის განმავლობაში ჩვენ შევიუვაჯამებთ მთელ პროექტს.